ხო, დედა გადამიშლით. დედიკოცო და თავში სიმსივნე აქვს. ელატრება ძალიან. ჩვენ ყოველთვის ლოცულობ და ვთხოვთ ღმერთს, დედიკო კარგად იყოს. ნორმალურად შვილებსაც ვერ ვხედავ. ამაზე ვხედავ და ამაზე არა. მთავარ ნერვს აწובה, რომელიც მხედველობას მიშლის ხელს, ხელფეხი გამიზიან და მეტყველებაზე მიშლის უკვე ხელს. ხელფეხი არა მაქვს მოძრაობაში, ვერ ვაკონტროლებ რა ამ ხელფეხს. ვერ დავდივარ და მოუკიდებლად ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ჩემით ვერ გადავადგილდები. ვდივარ ერთ ადგილას. და ორი შვილი ვყავს და გესმით ხო, პატრონობა უნდა იმ ბავშვებს. ვერაფერს ვერ ვუკეთებ ბავშვებს. მინდა ბავშვების სიხარული გავიზიარო, ბავშვების ღიმილიანი სახე ვნახო. ყველაფერი მინდა, რომ დავიმახსოვრო ჩემ გონებაში. ჩემი დედიკო მიყვარს და მინდა კარგად იყოს და მალე გამოჯანმრთელდეს. მინდა ყველა კეთილი ადამიანი დაეხმაროს დედიკოს და კარგად დამიბრუნდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.